ყველას ყავდა თავის პედიატრი, თავისი ექიმი. Და ყველას ყავდა საკმაოდ ძალიან ბევრი ბავშვი, 400, 500, 0 და 5 წლამდე ბავშვი. დიდის და ბავშვი. 1000 ბავშვი მყავს, 1000 ბავშვი მყავს, 1300 ბავშვი მყავს მე. ჩემ ბავშვი. ეხლა ჩვენ რო რა დღეში ვარ, 350 ლარი გამოიყო და რამდენი თანხა 22 ლარი გვერგებოდა სულ ყველას იქიდან, 22 ლარზე. და ავედით ამაზე გაგვეცეთ პასუხი და განმაცხადეთ თუ როგორ შეიძლება. საჭი მოვიდა ბრძანება რომ მოხსნილებიქართ სულ ყველა. თელი, ელექტრონული პოსტი ეგრე ჩამოყალიბებული, ესე იგი მოვიდა სია. პოლიკლინიკა აღარ არსებობს. აღარ არის. მეტი თანამშრომელი პოლიკლინიკის, ყოფილი პოლიკლინიკის გაგვიშვეს აქედან. პოლიკლინიკიდან არავინ არ დარჩა. დარჩა მარტო 4 ექიმი. 24000 არის მოსახლეობა და თანაცა ძახიან საყოველთაო დაზღვევა და საყოველთაო დაზღვევა რო იყოს, ვინ უნდა მოემსახუროს? ხო უნდა მოემსახუროს უბნის ექიმი და ექთანი. თავ ერთი წლის წინ პოლიკლინიკიდან შემოერთებული ნაწილი ექიმების განთავისუფლება მოხდა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს 4 ექიმი ასევე ასრულებს დღეს სოფლის ექიმის მოვალეობას და არიან დანიშნული სოფლის ექიმებად.